მეხსიერების გავალისა. ძალიან ბევრ ადამიანს ავიცდება გუშინ რა ისწავლა, სად რა დატო, რას აპირებდა, რას გეგმავდა, სად რა უნდა წაიღოს, რა უნდა თქვას და ასე შემდეგ. და ეს ყოველდღიურობაში უფრო და უფრო გამოხატული ხდება იმდენად, რომ ზოგჯერ ფიქრობს, ხო არ მჭირს მე ალცჰაიმერის დაავადება, ან რაიმე სხვა მძიმე დემენცია. შენ ძალიან ჩქარობ. იმის თქვა მინდა, რომ ძალიან ხშირად მეხსიერების გაორესება გამოწვეული არის ისეთი რაღაცეებით, ისეთი უბრალო მიზეზებით, რომ მათი მოგვარებით შენ არა მარტო მეხსიერებას დაიბრუნებ, ასევე გაიუნჯებ ესებ კიდევაც. ეცადი რომ ყურადღებით მომისმინო. მე ვარ ღოღო ბერიძე გიორგი, ონკოლოგი და დავიწყოთ. ძალიან ხშირად მეხსიერების გაორესება დაიმახსოვრე, გამოწვეული არის მედიკამენტებით. მე ვიცი რომ შენ ძალიან ბევრ წამალს სვამ. ვიცი, იმიტომ რომ ჩვენთან რომ მოდის პაციენტი, ხო? იმდენად ბევრ წამალს სვამს, რომ მარტო ჩამოწერაზე მეხარჯება ხოლმე ნახევარი საათი. ამ მედიკამენტების ნახევარზე მეტს შეუძლია მეხსიერების გაორესება გამოიწვიოს. აი მაგალითად ვთქვათ, დეპრესიის საწინააღმდეგო წამლები, ვთქვათ პირობითად პაროქსეტინი, რომელიც ანტიდეპრესანტია, ხასიათდება მეხსიერების გავარესებით. ვთქვათ, კუჭ-ნაცლავის დაავადებების სამკურნალო წამლები, მათ შორის ვთქვათ სიტყვაზე ციმეტიდინი, ასევე ხასიათდება მეხსიერების გავარესებით. აი მაგალითად ალერგიის საწინააღმდეგო წამლები, რომლებიც ვთქვათ ჩვენს ყოველდღიურობაში ძალიან პოპულარულია, მათ შორის დიფენჰიდრამინი, ასევე ხასიათდება მეხსიერების გავარესებით. აი მაგალითად ვთქვათ საძირის საშუალებები, რომელსაც შენ იღებ, იმიტომ რომ ძირი არ გვაქვს ვთქვათ და გინდა რომ ის აღიდგინოთ, ასევე ხასიათდება მეხსიერების გავარესებით. აი ვთქვათ აკნეს სამკურნალო წამლები, რომლებიც ვთქვათ სიტყვაზე გამოიყენება დასალევის სახით, ასევე ხასიათდება მეხსიერების გავარესებით. ანუ იმის თქვა მინდა რომ ამ შემთხვევაში შენ რაც უნდა გააკეთო ეს არის ის, რომ ექიმს უთხრა, რომ ექიმ ნახე, ძალიან ბევრ წამალს სვამ. გადახედე რა, გამოიყენე შენი ფარმაკოლოგიური უნარჩვევები და მითხარი, აქედან რა მჭირდება, რა არ მჭირდება, იმიტომ რომ რაღაცა მეხსიერებას აშკარად მიფუჭებს. გადახედავს ექიმი და რა თქმა უნდა შეგირჩევს იმ წამლებს, რომლებიც მეხსიერებაზე არ აისახება და უფრო ეფექტურიც კი იქნება, ვიდრე აქამდე შენ გქონდა ის დანიშნული. ანუ მიხვდი რომ ესე იგი მედიკამენტი რომელსაც შენ სვამ, იწვევს მეხსიერების გავარესებას, ხო? აი ესეა, ერთ დაავადებას ვკურნალობ და მეორე გემართება. გარდა ამისა, ფარისებრი ჯირკვლის ფუნქციის დაქვეითება. ფარისებრი ჯირკვლის ფუნქციის დაქვეითება, ანუ ჰიპოთირეოზი, ასევე ხასიათდება მეხსიერების გავარესებით. თუ შენი ფარისებრი ჯირკვალი ვერ გამოყოფს საკმარისი რაოდენობით თიროქსინს და ტრიიოდთირონინს, ხო, ეს აისახება თავის ტვინზე, იმიტომ რომ ეს ჰორმონები სჭირდება ჩვენს ნეირონებს ნივთიერებათა ცვლისთვის და თუ შენ ისინი გაკლია, მეხსიერება გიუარესდება. მე დარწმუნებული ვარ, რომ შენ შემოწმებული გაქვს ფარისებრი ჯირკვალი. ალბათ გადაიღე კიდევაც ულტრაბგერითი კვლევა, იმიტომ რომ ჩვენთან რომ მოდიან ესე გვეუბნებიან ხოლმე, მე ფარისებრი ჯირკვალი შევამოწმე ულტრაბგერითი გამოკვლევაზე, არაფერიც არ მქონდა. გადახედავ ხოლმე ამ ყველაფერს და აღმოვაჩინე, რომ თურმე როგორ არ გქონდა, ჰორმონებიც არ შეუმოწმებია. გადაამოწმებ და აღმოჩნდება თურმე ჰიპოთირეოზი აქვს და მისი მეხსიერების გავარესებაც გამოწვეული არის სწორედ რომ ფარისებრი ჯირკვლის ფუნქციის დაქვეითებით. ამიტომ მარტო ულტრაბგერა არა ფარისებრი ჯირკვლის ფუნქციის შეფასება, იქ ჰორმონების განსაზღვრაც ასევე საჭიროა, ამიტომ ყოველთვის მიმართე ენდოკრინოლოგს ამ კუთხით. როცა ფარისებრი ჯირკვლის ფუნქციის აქტივობა მკვეთრად ქვეითდება, ამან შეუძლია გამოიწვიოს არა მარტო მეხსიერების გავარესება, ასევე შეკრულებაც. შენ გაწუხებს შეკრულება და გონია რომ ეს ბუნებრივია შენთვის. არა, ეს ბუნებრივი არ არის, ის გამოწვეულია დაავადებით, მაგრამ შენ ამაზე არ გიფიქრია. არა მარტო შეკრულება, ასევე ფარისებრი ჯირკვლის ფუნქციის დაქვეითება შეიძლება ასევე ახდენს მეხსიერების გავარესება, დეპრესია, გონებაგანწყობის, ყოველდღიურობაში რაღაცნაირად ცვლა. გარდა ამისა, ვთქვათ, დაღლილობის განცდა, ეს საერთო სისუსტე, სიცივის აუტანლობა, რაღაცნაირად მიდრეკილება მოდივად აი ვთქვათ ნეგატიური ამბებისკენ აი ეს ყველაფერი ტიპურია ხოლმე ფარისებრი ჯირკვლის ფუნქციის დაქვეითებისთვის, ამიტომ ყოველთვის გადამოწმე ის. ზოგადად ფარისებრი ჯირკვლის ფუნქციის დაქვეითება 60 წლამდე იწყება ხოლმე ტიპურად და ასაკთან ერთად უფრო და უფრო გამოხატული ხდება. გარდა ფარისებრი ჯირკვლის ფუნქციის დაქვეითებისა და მედიკამენტებისა, რაც უნდა გაითვალისწინო, ეს არის ის, რომ მეხსიერების გავარესება შეიძლება ასევე გამოწვეული იყოს უძილობითაც, ხო? შენ თუ არ გძინავს დღეში 8 საათი, ან შენ გძინავს 8 საათი, მაგრამ ეს ძილი არის ძალიან უხარისხო, ამან შეუძლია გამოიწვიოს მეხსიერების გავარესება. შენ შეიძლება გძინავს 8 საათი, მაგრამ იცი როგორ გძინავს, აი ძალიან ზედაპირულად რა, აი ძალიან ხშირად გეღვიძება ხოლმე მთელი ღამის განმავლობაში, ვთქვათ, აი მოусვენარი ფეხების სინდრომი გაქვს, ვთქვათ, კენდების წვრილი ანემიის ფონზე, ან სიტყვაზე ვთქვათ, სურდო გაქვს და ვერ სუნთქავ თავისუფლად, ან სიტყვაზე ჭარბწონიანობის ფონზე გიჭირს ხოლმე, ვთქვათ, ეფექტურად ძილი. ამ ყველაფერს შეუძლია მეხსიერების გავარესება გამოიწვიოს, ამიტომ ხო, აქ ჯობია ჯობს ძილი მოაგვარო. თუ შენ ძილს მოაგვარებ, ასევე აღიდგენ მეხსიერებას, იმიტომ რომ ძილი ეს არის ის დრო, როცა ჩვენი თავის ტვინი ყველაზე უფრო ეფექტურად ახარისხებს ხოლმე მთელი დღის განმავლობაში მიღებულ ინფორმაციას და თუ ეს მან ვერ მოახერხა, იმიტომ შენ ვერ გძინავს კარგად, რანაირად დაიმახსოვრებ რამეს. რა თქმა უნდა, გარდა ძილის დარღვევისა, ეს ყველაფერი შეიძლება გამოწვეული იყოს. ნუტრიციული ფაქტორებითაც. თუ შენ მაგალითად გაკლია ვიტამინი B12, ციანკობალამინი, ან ვიტამინი B1 იგივე თიამინი, ამ ორივეს შეუძლია გამოიწვიოს მეხსიერების დაქვეითება. ასაკთან ერთად ეს ვიტამინები ნაკლებად შეიწოვება ხოლმე ადამიანის სხეულში. აი მოხუცებს უჭირთ ხოლმე ა ვიტამინ B12-ის შეწოვა. ამიტომაც შექვეითება ხოლმე. გარდა ამისა საკვებს არ იღებენ ხოლმე სრულფასოვნად და თავისთავად ქვეითება. და როცა ვიტამინი B12 და ვიტამინი B1 გაკლია, ამის გარეშე მიტოქონდრიები ჩვენს ორგანიზმში ვერ მუშაობს. მიტოქონდრიებში ენერგია წარმოიქმნება და თუ ნეირონს ენერგია არ იქნება, აბა რანაირად შეიძლება რამე დაიმავსო, შენ ენერგიის გარეშე რამეს გააკეთებდი, ასე ნეირონიც ვერაფერს ვერ იზამს, ხო, ამიტომ მეხსიერებაზე აისახება ეს ავტომატურად. მაგრამ შენ არ მიიღო ვიტამინი B12 და ვიტამინი B1, მე ვიცი რომ შენ ასე იქცევი, ესე არ გააკეთო. ყოველ თვეში გამოწვე ვიტამინი B12 და თუ ის გაკლია, მხოლოდ ამ შემთხვევაში მიიღე ექიმის რჩევით, იმიტომ რომ სწორი დოზირებები ძალიან დიდ როლს თამაშობს. ზოგჯერ ხდება რომ აი ადამიანს ვიტამინი B12 კი არ აკლია, არამედ ძალიან ბევრი აქვს, აი ვთქვათ ონკოლოგიურ პაციენტებში ხო ვიტამინი B12 ზოგჯერ ძალიან მაღალია ხოლმე. თუ ვიღაც ვიტამინი B12 მაღალი აღმოაჩნდება, ჩვენ შეიძლება ის გადავამოწმოთ ონკოლოგიურ დაავადებებზეც კი. გარდა ვიტამინებისა, ასევე მეხსიერების გაორისება შეიძლება გამოწვეული იყოს ძირის აპნოეთიც. ხო, ძირის აპნოე. ეს არის დაავადება, როდესაც შენ ღამის საათებში სულ თქვას, რამდენიმე წამით აჩერებ და მერე ისევ აახლებ. ეს ძალიან ხშირია ხოლმე 40 წელსევით პირებში, განსაკუთრებით მამაკაცებში, განსაკუთრებით ჭარბწონიან მამაკაცებში, განსაკუთრებით იმ ადამიანებში, ვისაც ვთქვათ ცხვირის ნოთხვა უჭირს, ან აქვს გადიდებული ტონზილები. ამ დიდი კისერი, აი ამ შემთხვევებში ხოლმე ისინი ღამით ხშირად ხრინავენ კიდევაც. ხო და აი ამ როცა შენ ვთქვათ ეს ხმაური ან სულ თქვა ხრინვა გაწუხებს, ხო? ამ დროს შენ სხეულში ჟანგბადის რაოდენობა მკვეთრად ეცემა. და თუ ჟანგბადი შენ სხეულს არ აქვს, ნეირონი ენერგიას ვერ წარმოქმნის. არა მარტო ვიტამინები სჭირდება ჩვენს ნეირონებს ენერგიის წარმოებისთვის, რომ მიტოქონდრიები ამუშაოს, ასევე ჟანგბადიც და მის გარეშე უბრალოდ ეს არ შეუძლია, ამიტომაც არის რომ თუ შენ ძირის აპნოე გაქვს, ამას შეუძლია გამოიწვიოს შენი მეხსიერების გაორისება, ამიტომ ექიმს უთხარი რომ გადაგამოწმეს მათ შორის ძირის აპნოეზეც. ეს ჩვენ შეგვიძლია. გარდა ამისა, მეხსიერების გაორისება შეიძლება გამოწვეული იყოს მათ შორის ტყვიითაც. რა თქმა უნდა, ტყვია ეს არის ერთ-ერთი ძალიან ტიპური მიზეზი, რაც იწვევს მეხსიერების გაორისებას. თუ ტყვიის შემცველობა სხეულში 20-60 მიკროგრამ დეცილიტრზე მეტია, ამას შეუძლია გამოიწვიოს მეხსიერების გაორისება. ძალიან ბევრს გონია, რომ ტყვია ეგრევე გამოიწვევს ანემიას და ანემიის მერე გამოიწვევს მეხსიერების გაორისებას. ეს ასე არ არის. ტყვია როცა ჩვენ სხეულში იმატებს, ერთ-ერთი პირველი რაც ციანდება ეს სწორედ რომ ნერვული სისტემა. შენ იცი რომ იმ პაციენტებს, ვისაც მეხსიერება გაუარესებული აქვს, ყველაფერზე არიან გადამოწმებული და არაფერს არ გამოუვლინდათ, აი მაგ პაციენტების 10%-ს ტყვია აქვს სწორედ რომ მაღალი და სწორედ მაგიტომაც აქვთ მეხსიერება გაუარესებული. ამიტომ ტყვიის შემოწმება ამ შემთხვევაში ღირს თვის, რა თქმა უნდა, შენს მდგომარეობაზე აისახება სხვა ჩივილებითაც. ვთქვათ, შენ შეიძლება ვთქვათ, ტყვიის მატების დროს არა მარტო გქონდეს მეხსიერების გაორისება, შეიძლება გქონდეს შეკრულობა, შეიძლება გქონდეს ვთქვათ მუცლის ტკივილი, შეიძლება გქონდეს ხელების ფეხების დაბუჟების შეგრძნება, შეიძლება იყოს ვთქვათ მიდერკლება დეპრესიისკენ და სხვა ნევროლოგიური ჩივილები, მათ შორის გაღიზიანებადობა, აი ზოგიერთი ადამიანი ძალიან იმპულსურია ხოლმე, აი ვთქვათ დაილაპარაკე ფეთქდება. ესეც შეიძლება გამოწვეული იყოს ჭარბი რაოდენობით ტყვიით. გარდა ამისა, უნაყოფობა. ზოგიერთს შვილი არ ყავს და ამის ერთ-ერთი მიზეზი შეიძლება იყოს მათ შორის ჭარბი ტყვიაც. ასე რომ ტყვიის გადამოწმება ამ შემთხვევაში ღირს. გარდა ტყვიისა, რა თქმა უნდა, შაქრიანი დიაბეტი. ზოგჯერ ადამიანი ამბობს, რომ იცი რა, მე შაქრიანი დიაბეტი არ მჭირს. ხო, ვეკითხებით ხოლმე რა, აი დიაბეტი გაქვს? ამბობს არა. და ნუ საიდან იცი გადაამოწმე? კი, სახლში გადავამოწმე და არ იყო? არა, არ იყო. და რო ეკითხები, ნუ რა გაზომა, როგორ გაზომა, აბსოლუტურად არ ცნელია ხოლმე რეალობას. ძალიან ბევრმა ადამიანმა არ იცის ის ფაქტი, რომ დიაბეტად რომ ჩვენ მდგომარეობა მივიჩნიოთ, ან დავიწყოთ ხოლმე მასე, ნუ აი ვთქვათ სახლის პირობებში ფიქრი, ეს არის ის, რომ ვთქვათ უზმოვზე, როცა შენ საკვები მიღებული არ გაქვს, გლუკოზის მაჩვენებელი უნდა იყოს 126 მილიგრამ დეცილიტრზე ზევით. ან როცა ვთქვათ რანდომულად ამოწმებ, აი სრულიად შემთხვევით ამოწმებ, 200 მილიგრამ დეცილიტრზე ზევით უნდა იყოს, ან ვთქვათ, შესაბამისი ტესტის გაკეთებიდან, დატვირთვიდან 2 საათის შემდეგ უნდა იყოს 200 ერთეულზე მეტი. ხო, ამიტომ გლუკოზის სწორი შემოწმება ძალიან დიდ როლს თამაშობს. ამ შემთხვევაში უნდა მიმართო ენდოკრინოლოგს, რომ სწორად მოხდეს შაქრიანი დიაბეტის გამოცნობა, იმიტომ რომ შენ თუ მას არ გამოიცნობ, შენს მეხსიერებას არაფერი არ ეშველება. მიხვალ ექიმთან ეტყვი, ექიმო, დამინიშნე რაღაცა მეხსიერების გამაუმჯობესებელი, ტვინის მკვებავი. რა ტვინის მკვებავი უნდა დაგინიშნოს? შენ ჯერ დიაბეტი მოაგვარე, ანუ თუ მაგას არ მოაგვარებ, ვერაფერი შენს თავისთვის ვერ გამოკვებავს. ანუ იმის თქმა მინდა რომ დიაბეტიც უნდა გადამოწმეს. ანუ ხო ხვდები ხო, ანუ ესე იგი ძილის აპნოე, უხარისხო ძილი, შაქრიანი დიაბეტი, ფარისებრი ჯირკვლის ფუნქციის დაქვეითება, ტყვია, ვიტამინები, მედიკამენტები, ამდენი რაღაცა გითხრა უკვე შვიდი ხო? მე როდესაც გეტყვი, სტრესი, დეპრესია, შფოთვა. იცი რა, ანუ საქართველოს რეალობაში რო არ ვიყოთ, მოდი ასე გეტყვი, რომ ეს იქნებოდა იშვიათი მიზეზი, მაგრამ საქართველოს რეალობაში ეს ძალიან ხშირი მიზეზია. როცა შენ სტრესში ხარ, ხო, აი ვთქვათ, რაღაცას ძალიან ნერვიულობ, აი ვთქვათ, ვიღაცა გარდაიცვალა, რაღაცა ძალიან განიცდი, ფინანსური სტრესი გაქვს, ვიღაცას შორდები, ვიღაცა ამ შემთხვევებში შენ გექნება მეხსიერების გაუვერსება, ეს მოსალოდნელია. დეპრესიებს, შფოთვას, ვთქვათ, სტრესს ახლავს მეხსიერების გაუვერსება, ამიტომ მათი მოგვარებით იწყება მეხსიერების მოგვარებაც. როგორც უკვე აღვნიშნეთ, ესე იგი, თუ შენ მეხსიერება გაუვერსებული გაქვს, უკვე იცი, როგორც უნდა მოიქცე. გადახედე მედიკამენტებს. ამ მედიკამენტებიდან ძალიან დიდი იწვევს შენ მეხსიერების გაუვერსებას. გადამოწმე ფარისებრი ჭიყვარი და შაქრიანი დიაბეტი სწორად, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში შენ იპოვი, რომ თურმე დარღვევები გქონია და მათი მოგვარებით შენ შეგიძლია მეხსიერება დაიბრუნო. ასევე გადამოწმე ვთქვათ, ხო არ ხრინავ ვთქვათ ძილის დროს, ან ვთქვათ, ხო არ გაქვს უხარისხო ძილი. ამასაც შეუძლია გამოიწვიოს მეხსიერების გაუვერსება, ტკივილის რაოდენობა, განსაკუთრებით ბავშვების და მოხუცების შემთხვევაში. ისე მოხუცების შემთხვევაში ვთქვათ ვიტამინი B12 და ვიტამინი B1 ანალოგიურად. ეს არის ტიპური მიზეზები ხოლმე. მე ახლა არ ჩამოვთვლი კიდე სხვა რაღაცებიც, მათ შორის ანემიები. აი ბავშვებში მაგალითად თუ ბავშვს ანემია აქვს და ვთქვათ მას სხეულში აკლია რკინა, რკინის ნაკლებობა ასევე იწვევს მეხსიერების გაუვერსებას. აი გააკეთებ სისხლის ანალიზს და სისხლში ყველაფერი რიგშია. ხო, მაგრამ ანემია არ იწყება მაინც და მაინც სისხლის საერთო ანალიზში ცვლილებებით. ანალიზები გასაკეთებელი არის ოღონდ სრულიად სხვა კუთხით, ამიტომ ეს საქმე მიანდე პროფესიონალს. მოკლედ რო ვთქვათ, ეს არის ის რაღაცები, რაც უნდა გაითვალისწინო. ძალიან მადლერი დარჩები თუ ამ ყველაფერს ყურადღებით მოусმენ, კიდევ ერთხელ გაიაზრებ და რა თქმა უნდა, ასევე გაუზიარებ სხვებსაც. აბა დროებით..